მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მევარნანუტა და ეს არის ჩემი YouTube-ის არქი და თუ არ გაგჭირ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირ ჩემი ვიდეოები. ახლა კი მეგობრებო, დღეს მე მოვამზადებ აკროშკას. ახლა აღმოაჩინე, რომ სახლში არ გვაქვს ბოლოკი და არც კამა, ამიტომ ახლა მე და ალექსანდრა წავალთ და შევიძენთ ბოლოკსაც და კამასაც. ბოლოკი არის აი ესეთი, ახლა ავიდოთ, იმიტომ რომ წონით ამის ხონაირი არ არის, მხოლოდ ესეთია, მაგრამ არ აუშავს. პრინციპში ესეც ძალიან კარგია. არ ვიცი რომელი ავიღო. პრინციპში ამას ავიღებ. ასევე დაგჭირდება კამა და ავიღებ კამასაც, არის ესეთი შეფუთვით. ფერცალ ესეთ ბულგარულ ციცაკას და დავუმატებ. თქვენთან ერთად მოვამზადებ აკროშკას, იმიტომ რომ როდესაც გავაკეთეთ ჭარხლი ცივი სუპი, ძალიან ბევრმა ადამიანმა დამიწერა კომენტარებში, რომ ასევე მომემზადებინა აკროშკა, ამიტომ ჩვენთანაც ძალიან ცხელა, ამიტომ გადავწყვიტე რომ გამაკეთებინა რამე ცივი, იმიტომ რომ ცხელი წუნიანები უკვე ზაფხულში მოკლედ კარგი ნამდვილად არ არის, ანუ სასიამოვნოდ არ იჭმება, ჭამს ცხელს და კიდე უფრო ცხელა, მოკლედ ამიტომ გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ისევ რამე ცივი და რა თქმა უნდა თქვენი თხოვნით ასევე გავაკეთებ აკროშკას. მოკლედ მე აკროშკისთვის უკვე ყველაფერი გავამზადე ესე ერთ მასში მოვათავზე, სადაც გაჩვენებთ ახლა რა მაქვს. მოკლედ აქ მაქვს მოხარშული კარტოფილი, ასევე მაქვს მოხარშული ორი ცალი კვერცხი, ასევე მაქვს ორი ცალი ესეთი ბოლოკი, მწვანე ხახვი, აქ არის კამა, ეს არის ჩვეულებრივი კიტრი და ეს ბულგარული ციცაკა აკროშკას არ ჭირდება მეგობრებო, რეცეპტში არ არის, მაგრამ მე მომწონს, როდესაც ვუმატებ ხოლმე ყვითელ ესეთ ბულგარულ ციცაკას და სხვათა შორის ძალიან საინტერესო გემოსაც ადლებს და ასევე დაგჭირდება აი ესეთი ძეხვი მოქვს დღეს მე და თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ან ძეხვი ან ვიჩინა. მე მაქვს დღეს ესეთი ძეხვი, აი ესეთი მოკლედ ცოტა ულამაზოდ ჩანს, მაგრამ პრინციპში ხვდებით როგორიც არის. კიდევ რაც დაგჭირდება, ეს არის კეფირი, რომელიც მე დღეს ისევ მოქვს პროცენტნახევრიანი და ასევე დაგჭირდება მინერალური წყალი, ოღონდ ცოტა, ძალიან ცოტა. ახლა დაჭრას დავიწყებ, ალბათ მოდით დავიწყოთ კიტრიდან და დავჭრი კუბიკებად, შევეცდები რომ გავთალო. თქვენ თუ გიყვართ კიტრისკანი, შეგიძლიათ არ გათალოთ, მაგრამ მე ახლა გავთლი. საერთოდ მე მიყვარს კიტრისკანი, მაგრამ ჩემე ივანს მაგალითად არც თუ ისე ძალიან უყვარს და ამიტომ მე მირჩევნი ახლა გავთალო. და დავჭრი ყველაფერს კუბიკებად. წინა სუპთან განსხვავებით, ანუ ჭარხლის სუპზე მაქვს, ცივი სუპზე მაქვს საუბარი. ჭარხლის სუპი ანუ იხეხება სახეხზე. აკროშკა კი კუბიკებად იჭრება. მეც დღეს გავაკეთებ ზუსტად იმდენს, რამდენიც ჩვენ დღეს დაგვჭირდება. შევეცდები რომ თვალის ზომით მიუხვდე, იმიტომ რომ მირჩევნია ყოველ დღე ახალ-ახალი გავაკეთო რამე და უფრო ესეთი იყოს მდიდარი ჩვენი კვება, ვიდრე მაგალითად ერთხელ გავაკეთოთ ბევრი და ვჭამოთ სამი დღე. მასე არასდროს არ ვიქცევით, ყოველ დღე ვაკეთებთ ახალ-ახალს, ამიტომ ვაკეთებთ ცოტას, მაგრამ ყოველ დღე ახალს და ახალს, ანუ ამის თქმა მინდა. მოკლედ მე ახლა კიტრს ესე კუბიკებად დავჭრი. სხვათა შორის ეს სუპიც, აკროშკაც არის, მზადდება ძალიან მარტივად, სწრაფად და ასევე არის რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლო, როგორც ხედავთ, აქაც არის ვიტამინების ზღვა, ესე რომ ვთქვათ. ორის აკროშკასგან შედარებით მე უფრო მიყვარს ჭარხლის ცივი სუპი, მაგრამ ასევე აკროშკაც მომწონს. უბრალოდ ამ ბოლო დროს შევეჩვიე ბროკოლი რამ გამახსენე და ბოლოკის ჭამა, სადარი არ მიყვარდა ბოლოკი და მაგიტომ არ მიყვარდა აკროშკაც, მაგრამ ეხლა უკვე რომ მომწონს ბოლოკის გემო, აკროშკასაც მოკლედ სიამოვნებით მივირთმევ ხოლმე. მოკლედ ფიქრით მზად არის. ახლა მე
დავჭრი ცოტას დაახლოებით აი ამდეს ბულგარულ წიწაკას. ესეთი არის. ასევე კუბიკებად დავჭრი. და დავამატებ ყველაფერს ერთმანეთში გადაურევ და გამოვა უგემრიელესი აკროშკა. ამ შორის ზაფხულში მართლა ამაზე მაგარი არაფერი არ მეგულება. როგორც მაგალითად ჭარხლის ცივი სუპი არის სასარგებლო და სასიამოვნო ზაფხულში საჭმელად, ასევე აკროშკაც არის ძალიან სასარგებლო და სასიამოვნო ზაფხულში რომ მივირთვათ. ასე, ახლა გავჭრათ ბოლოკი. ასევე კუბიკებად. აინტერესებს თქვენი გეგმები ამ საფხულს თუ რა, ვინ რას აპირებს, საით მიდიხართ, უცოდ გამიზიარეთ, მომწერეთ კომენტარებში, ძალიან მაინტერესებს. ჩემი გეგმები კი თქვენ უკვე თითქმის იცით, რომ მალე ჩამოვალთ საქართველოში. ვიქნებით როგორც თბილისში, ასევე წავალთ ბათუმში. ჯერჯერობით გეგმაში ასე გვაქვს, რომ ჩამოვალთ აგვისტოში და ვიქნებით ორი კვირის განმავლობაში საქართველოში. და მერე უკვე ისევ წამოვალთ აქეთ. გავაგრძელებთ იგივენაირად ცხოვრებას, მუშაობას და ასე შემდეგ. ივანს ორ კვირაზე მეტი შვებულება სამწუხაროდ არ აქვს და ამიტომ გვიწევს მხოლოდ ორი კვირით ჩამოსვლა. ძალიან მინდოდა უფრო დიდი ხნით. პრინციპში კი შემიძლია დავრჩე მე ბავშვთან ერთად, მაგრამ იმის და გამო, რომ არ მინდა მარტო თვითფრინავში ალექსანდრასთან ერთად ფრენა. წინა წელსაც, როდესაც ჩამოვფრინავდი საქართველოში, ძალიან გამიჭირდებოდა მაგეთად მარტო რომ ყოფილიყავი, იმიტომ რომ როდესაც აქედან იქით მოვფრინავდით ალექსანდრას, თვითფრინავში პირი არ გაუჩერებია, სულ ტიროდა. მერე რო ჩამოედით თუ გახსოვთ ჩემი ვიდეოებიდან, ყველაფერი წავიდა ძალიან ცუდად. ალექსანდრას აუწია სიცხემ, როგორც კი მივედით აეროპორტიდან სახლში, ეგრევე გამოვიძახეთ სასწრაფო და მოკლედ შარშან ძალიან ცუდად გავატარეთ დრო საქართველოში. მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ წელს ასე არ იქნება და ამ წელს ყველაფერი კარგად იქნება. მოკლედ მე ამას ობაში თქვენთან გავჭორავდი, მაგრამ ვფიქრობ, რომ გაინტერესებთ. თან გავაკეთებ, თან გავჭორავდები. კიდევ რა მოგიყვეთ? მოგიყვებით ბათუმის ამბებს, როდესაც ჩავედით. ბოლოკი მზად არის. როდესაც ჩავედით, სულ წვიმდა. ორჯერ ვიყავი ზღვაზე გასულები, მეტი ვერ მოახერხეთ ვერანაირად, იმიტომ რომ წვიმდა. კარტოფილი მეგობრებო მოხარშული. სულ წვიმდა, იყო ქარი, საშინელი ამბავი. ივანს სიცხე, ალექსანდრას სიცხე, მადლობა ღმერთს, მე არ მქონდა თორე ამათ ვინ მოულიდა საერთოდ. მე ალექსანდრას ახველებდა, ივანს ახველებდა, ყოველთვის ვიძახებდით სასწრაფოს, მაინც მეშინოდა პატარასთან ერთად. მადლობა ღმერთს კიდევ ასევე გვქონდა აქედან გაკეთებული დაზღვევა, იმიტომ რომ როგორც ივანი, ასევე ალექსანდრა მაგ დროისთვის იყო აქაური მოქალაქე მხოლოდ და გვქონდა დაზღვევა, სადაც აბსოლუტურად ეს სასწრაფოს გამოძახებები, ეს ყველაფერი მოკლედ იყო უფასო. შემდეგ, როდესაც უკვე ჩამოვედით ბათუმში, ალექსანდრას რა თქმა უნდა გავუკეთეთ საქართველოს პასპორტი. ალექსანდრა გახლავთ ორმაგი მოქალაქე, როგორც ბელარუსის, ასევე საქართველოს მოქალაქეც არის. და მოკლედ მის მერე არანაირი პრობლემა არ გვქონია, ანუ ყველაფერი იყო უფასო ამის თქმა მინდა. ასევე ივანისთვისაც ყველაფერი იყო უფასო, რახანთ გვქონდა ეს დაზღვევა და დაგვჭირდა. სხვათა შორის ეს სადაზღვევო კომპანია, რომელთანაც აქედან შევიძინეთ პაკეტი, საქართველოში ძალიან ისე კარგად მიგვიღეს. ძალიან მალე გაუკეთეს ივანს ყველაფერი, ყველანაირი ვებნის გარეშე. კიდევ რა იყო ესეთი საინტერესო?
მოკლედ ძალიან ბევრი ისეთი მომენტი იყო არასასიამოვნო, მაგრამ არა უშავს, იმედია ამ წელს ყველაფერი კარგად იქნება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, მივდივარ ძალიან მოვდივარ უფრო სწორად ძალიან დიდი გეგმებით. ძალიან ბევრი რამის გაკეთება მინდა, ძალიან ბევრი ჩემი მეგობრის ნახვა მინდა და ნახოთ მოკლედ რა და როგორ გამოგვივა. კიდევ რა მოგიყვეთ? ამასობაში ჩვენი აკროშკა მზად არის, როგორც ვატყობ. მე ახლა დავამატებ მწვანე ხახვის მხოლოდ აი ამ ნაწილს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ უკვე ძალიან ბევრია მოკლედ მოთავსებული და ამიტომ ჯობია რომ მოვათავსო იმდენი რამდენიც ახლა მე მჭირდება. ხახვის მზად არის და დაგვრჩა კვერცხი, რომელსაც ასევე კუბიკებად დავჭრი. მოკლედ მე მგონი ყველაფერი მოგიყევით საქართველოსთან, საქართველოზე, რაც გჭირდა და დაგვემართა მოკლედ შარშან და ჩვენ ვიმედოვნებთ რომ დედაჩემი ამბობდა რომ ივანიო აღარსოს აღარ ჩამოვაო საქართველოსიო, იმდენი ის გადახტაო, რა ქვია, ანუ იმდენად ცუდათ იყო. მაგრამ 1 ივანმა გამოთქვა სურვილი რომ წავსულიყავით საქართველოსში, სხვადასხვა გეგმაში გვქონდა სხვა ქვეყანა, მაგრამ ივანის დიდი თხოვნით მივდივართ ისევ საქართველოსში. მოკლედ ალბათ მე აქ დავამატებ ერთსალ კვერცხს, მხოლოდ მეორეს აღარ დავჭრი, იმიტომ რომ აღარ მეტევა ჩემს პატარა ჯამში ესეთში. აქვე დავაყრი მარილს. და დავამატებ კეფირს. და აქვე დავამატებ მინერალურ წყალს ცოტას, ოღონდ ძალიან ცოტას. ნაკლებად გაზიანია, ჩვენი მისცე ხვიდა მოიწყდა და მოკლედ ახლა სწრაფი ტემპით ვჭრი ძეხს და რა თქმა უნდა ამასაც დავამატებ. და ამ ყველა მეგობრებო, ჩემი აკროშკა უკვე მზად არის, როგორც ხედავთ, გამოიყურება აი ასე. გამოვიდა ცოტა სქელი, მაგრამ არა უშავს, ახლა გადავიდა სხვა ჯამში და დავუმატებ კეფირს და კიდევ დავუმატებ მარილს და ამ ყველაფრის შემდეგ შევდგავ მაცივარში დაახლოებით 9 საათის განმავლობაში, რომ უფრო კარგად გაცივდეს და იყოს უფრო სასიამოვნოდ მისართმები. ასე რომ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ჩემი ესეთი ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიწერეთ კომენტარები, ცოტ კომენტარებში დამიწერეთ თუ გაქვთ რამე მარტივი რეცეპტი, რომ მეც გამიზიარეთ, რომ მეც გავაკეთო ხოლმე. გავასინჯო ჩემებს და გავსინჯო რა თქმა უნდა პირადად მე. ასე რომ გემშვიდობებით ყველას, კოცნით ყველას ძალიან ბევრს და პაკა-პაკა დროებით.